სულიერო აკადემიისა და სემინარიის გადმოსახედიდან ვისაუბრო პატრიარქზე, რადგან მეც ერთ-ერთი წარმომადგენელი ვარ ამ სასწავლებლის. Патриархма ძალიან адре დაიწყო ზრუნვა საქართველოში სასულიერო სასწავლის გახსნაზე. მოგეხსენებათ, ეს იყო უმძიმესი წლები, როდესაც ჯერ გაარუსეს სასულიერო სასწავლებლები, შემდეგ საერთოდ დახურეს და აი უკვე 1957 წელს პატრიარქი მაშინ სულ ახალგაზრდა იყო, სტუდენტი იყო მოსკოვის სასულიერო აკადემიის, იქიდან გამოგზავნა წერილი. მიმართა საქართველოს ეკლესიის მესვეურ თხოვნით, რომ ისინი გააქტიურებულიყვნენ იმაში, რომ როგორღაც საქართველოსშიც გახსნილიყო სასულიერო სასწავლებელი, მაგრამ ამას ძალიან ხანგრძლივი და ძალიან ძიმე გასასვლელი დრო დასჭირდა. უკვე პატრიარქის რანგში მყოფმა ილია მეორემ თვითონ დაარსა სასულიერო აკადემია, რომელსაც სულ მალე შეუერთდა მცხეთის სასულიერო სემინარიაც. პატრიარქის ძალისხმევა იქითკენ იყო მიმართული, რომ სასულიერო აკადემია გამხდარიყო ხიდი თანამედროვე მეცნიერებასა და ღვთისმეტყველებას შორის. ყველამ ძალიან კარგად იცის, რამოდენად მნიშვნელობას ანიჭებდა და ანიჭებს პატრიარქი ცოდნისა და რწმენის ერთიანობას. და მას უნდოდა, რომ აი ეს ხელოვნური გათიშულობა, რაც მათ შორის არსებობდა, ამისთვის ბოლო მოეღო. და მან მოახერხა ეს. თბილისის სასულიერო აკადემია დღეს ზრდის არამხოლოდ მოთ კარგი განათლებით აღჭურვილ სახვისმეტყველო სასულიერო პირებს, არამედ ის იქცა კვლევის ცენტრად, სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თეოლოგიური თემები მუშავდება. და კიდევ ერთი მინდა გითხრათ, რომ ის, რაც პატრიარქმა დანერგა თბილისის სასულიერო აკადემიაში, ეს იყო ღრმა ადამიანურობა, მიმტევებლობა, პატიება პედაგოგებსა და სტუდენტებს შორის. ეს დღესაც, რა თქმა უნდა, მოქმედებს და ის გეზი, რომელიც დაუსახა პატრიარქმა აკადემიას, საკმაოდ წარმატებით ვითარდება. ჩვენთან უკვე სამსახურიანი სწავლება მიმდინარეობს და აი წეღან მამა ბიძინამ ახსენა კიდევაც, რომ ძალიან დიდი წარმატებით მოხდა დისერტაციის დაცვა თეოლოგიაში. პირველი დაცვა საქართველოში და ეს დაცვა ჩატარდა საპატრიარქოში პატრიარქის თანდასწრებით და წარმოდგენია, როგორი იყო მისი სიხარული. აი ეს ისე თქვას ნინო და მადლობა ქალბატო ნინო, მე გადავდივარ ლაშა ჟვანიასთან და შემდეგ ბატონ სერგო და უნდა გავიდეთ უკვე დასასრულისკენ, იმიტომ რომ ნახე